მოგზადით. კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი, მოგესალმებით. ბატონო ვახტანგ, ჩვენგან სიმბოლური საჩუქარი. მოგესალმებით. არა, შეგიძლიათ ჩვენს მაყურებელს მიულოცოთ 2016 წელი, რომელიც სულ ცოტა ხანში შემოაბიჯებს და შეაფასოთ გასული წელი, რითი დაგამახსოვრდება თქვენ 2015 წელი. და ელოდით თუ არა ამ სტატუსს. აი ამ ნომინაციას სიმართლე რომ გითხრათ, იქიდან დავიწყებ რომ ბიროეთში მოგილოცავთ მე. მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა მიულოცავთ ჩვენს პერსონალ მაყურებელს სამშაბათში. თავის გულმართ თავს. ბრავაჩობა ახალწელს დაესწარით. ძვირფასო ტელემაყურებლებო, თავი ბარაკა დოლათი არ მოკლებოდეთ. ის სურვილები რაც 2015 წელსში ვერ აისრულეთ, 2016-ში არ სრულებთ. და შეეხება ნომინაციას, მე ცდილობდი რომ ზომიერად ეთიკური ყოფილიყავი. ეს კიდევ არ არის ის, ვთქვათ, რა რისი თქმაც მინდოდა, არის რაღაც საკითხი, რაც შე შემთხვევაში ადამიანს თავს იკავებს. რა თქმა უნდა, საქმეები ძალიან ბევრია, როგორც კარგი, ასევე ჩვენ და სამწუხარო ცუდი. რა თქმა უნდა, სურვილი გვაქვს ყველა თითოეულ ჩვენთაგანს იმისა, რომ უკეთესობისკენ წავიდეს ჩვენი ცხოვრება, მით უმეტეს, როდესაც საჯარო სამსახურში ვიმყოფებით და ხალხმა მოგვანიჭა ნდობის მანდატი, ჩვენი პირდაპირი მოვალეობა არის როგორც საჯარო მოხელის, ასევე როგორც რიგითი მოქალაქის, რომ რაც შეიძლება უკეთესობისკენ წავიყვანოთ ჩვენი მოსახლეობის ცხოვრება. სწორედ ჩემი კრიტიკა გარკვეული ჩინოვნიკების მიმართ, საჯარო მოხელეების მიმართ, ჩემი კოლეგების მიმართ თუნდაც ემსახურება ზუსტად იმ საქმეს, რომ ამ ადამიანებმა გაითვალისწინონ ის, ვთქვათ, შენიშვნები, რასაც ჩვენ თავაზობთ მათ და ეს შენიშვნები თუ იქნება გათვალისწინებული და თუ მოусმენენ ჯანსაღ კრიტიკას, მე ვფიქრობ, რომ მომავალ წლისთვის ყველაფერი უკეთესად იქნება. დიდი მადლობა. მადლობა. წარმატებას ვისურვებთ. გაიხარეთ. უგრესი მადლობა.